კახეთის გუბერნატორის ირაკლი ქადაგიშვილის განცხადებით, ბანკის სისხეობის უხუცესებზე გარკვეული სახის ზეწოლა მიმდინარეობს. ქადაგიშვილი არ აკონკრეტებს ვინ ახდენს ზეწოლას, თუმცა აცხადებს, რომ ზეწოლა მიმდინარეობს საინფორმაციო წყაროებიდან დაწყებული სხვა წყაროებით დამთავრებული. როგორც მან ტელეკომპანია პალიტრა ნიუსის გადაცემაში 360 გრადუსი განაცხადა, ყველა დეტალს თავადაც არ იცნობს. კახეთის გუბერნატორი საზოგადოების სხვა წარმომადგენლებთან ერთად ბანკის უხუცესებს გუშინ შეხვდა. ამ ადამიანებზე უხუცესებზე მიდის გარკვეული ზეწოლა. ვისი მხრიდან? საინფორმაციო წყაროებიდან დაწყებული, ყველა წყაროთი დამთავრებული. ნებისმიერი მათი სიტყვა მოხუცი ადამიანებს ჯვარედი ნიდაკითხების ქვეშ აქცევენ ამ ადამიანებს. რო რამე წამოაცდინო და მე გონია რომ იქ მარტივად არის სიტუაცია და სიტუაცია რთული არის და ჩვენ ამ ხალხმა დაინახა რომ ამ სირთულესთან ერთობლივად დგომაა საჭირო. იმიტომ აქ ლაპარაკი არის ადამიანის სულების და გულების მოტაცებაზე. ტერორიზმი ესე ვითარდება და სწორედ ახალგაზრდების მოტაცებით არის ტერორისტი დაკავებული პირველ რიგში.